რუსთავში კიდევ ერთი ისტორიული შენობის სპორტის ქუჩის ნომერ მეორე საცხოვებელი კორპუსის რესტავრაცია იწყება. პროექტი საცხოვებელი შენობის სრულ რეაბილიტაციას, ფასადის ავთენტური იერსახის აღდგენას, გადახურვას, მეტალოპლასტმასის კარ-ფანჯრების და დეკორატიული აივნების მოწყობას ითვალისწინებს. სამუშაოების ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. სამუშაოების დაწყებამდე ნინო ლაცაბიძემ პროექტი მოსახლეობას გააცნო. ამ ეტაპზე რუსთავში 17 კორპუსის რეაბილიტაცია უკვე დაგეგმილია. ძველ რუსთავში ვიწყებთ ერთ-ერთი ისტორიული შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოებს, რაც მოსახლეობის მხრიდან ძალიან დიდი ხნის მოთხოვნა იყო. დღეს გვქონდა შეხვედრა მათთან, გავაცანით პროექტის დეტალები და უახლოეს პერიოდში დავიწყებთ სარეაბილიტაციო სამუშაოებს. რუსთავში ძალიან ბევრი მასშტაბური პროექტების განხორციელება იგეგმება ქალაქის მასშტაბით. მათ შორის ძველ რუსთავში ერთ-ერთი პრიორიტეტული ჩვენთვის იყო სპორტის ორის შენობის, ისტორიული შენობის რეაბილიტაცია.